სასამართლო დამოუკიდებლობა. ხალხი ყოველთვის ქმნიდა წესებსა და სისტემებს, იმისათვის, რომ პასუხი ეგოთ იმ ადამიანებს, რომლებიც ამ წესებს არღვევდნენ. საუკუნეების წინ, სვანეთში, თემის ყველაზე ბრძენი ლიდერები აირჩიეს ასეთი გადაწყვეტილებების მისაღებად, რომლებიც დაეყრდნობოდა არა მათ პერსონალურ ურთიერთობებს, არამედ მხოლოდ საქმესთან დაკავშირებულ ფაქტებს. თითოეული გადაწყვეტილების მიღების დროს ისინი მონიშნას აკეთებდნენ ძელზე. მოკლე ხაზი ადვილი გადაწყვეტილების აღმნიშვნელად და გრძელი ხაზი რთული გადაწყვეტილების აღმნიშვნელად იყო. დღეს ეს ძელები სვანეთის მუზეუმში ინახება, როგორც მტკიცებულება იმისა, რომ კანონის უზენაესობა მნიშვნელოვანი ქართული ღირებულება იყო მმართველობის თანამედროვე სისტემების შემოღებამდე დიდი ხნით ადრე. თანამედროვე დემოკრატიაში დამოუკიდებელი სასამართლო თავისუფალი უნდა იყოს პრეზიდენტის, მთავრობისა და პარლამენტის კონტროლისგან, მაგრამ მან ასევე უნდა იმოქმედოს პოლიტიკური პარტიების, პერსონალური ინტერესებისა თუ სარგებლის მიღების სურვილისგან დამოუკიდებლად. რას აკეთებს დამოუკიდებელი სასამართლო ჩემთვის? სასამართლო ხელისუფლების ის ერთადერთი შტოა, რომელსაც შეუძლია შეწყვიტოს მთავრობის, პრეზიდენტის და პარლამენტის უფლებამოსილება. თუ ისინი ბოროტად იყენებენ თავიანთ ძალაუფლებას, არღვევენ ადამიანის უფლებებს და არღვევენ ქვეყნის კონსტიტუციას. სწორედ ამიტომ სასამართლოს პროფესიონალიზმი და დამოუკიდებლობა უპირველესი მნიშვნელობისაა ქვეყნის ყველა მოქალაქისთვის. ჯერ კიდევ 1921 წლის საქართველოს კონსტიტუციაში ჩაიწერა, რომ სასამართლო დამოუკიდებელია და მხოლოდ კანონს ემორჩილება. საქართველოს კონსტიტუციის დღევანდელ რედაქციაშიც მოცემულია მსგავსი ჩანაწერი. სასამართლო ხელისუფლება დამოუკიდებელია და მას ახორციელებენ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო და საქართველოს საერთო სასამართლოები. თუ თქვენ ბრალი გედებათ რაიმე დანაშაულში, თქვენ გაქვთ სამართლიანი და მიუკერძოებელი სასამართლოს უფლება. მოსამართლე უნდა იყოს ექსპერტი კანონმდებლობაში და უნდა გეპყრობოდეთ თქვენ ისევე, როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანს. მოსამართლეს არ უნდა აინტერესებდეს თქვენი პოლიტიკური კუთვნილება, არც თქვენი რელიგიური მრწამსი ან ოჯახური გარემოებები და უნდა მოქმედებდეს კანონის ზუსტი ენის მიხედვით. თუ სასამართლო არ არის დამოუკიდებელი, თქვენ შესაძლოა ვერ მიიღოთ თქვენი საქმის სამართლიანი მოსმენა. თუ თქვენ ეწევით ბიზნეს საქმიანობას და უთანხმოება გაქვთ თქვენს ერთ-ერთ ინვესტორთან, რაიმე კონტრაქტის ფარგლებში უნდა არსებობდეს მკაფიო პროცედურები. ასევე დავის დროულად გადასაჭრელად მხოლოდ საქმის ფაქტებსა და კანონმდებლობის ფორმულირებაზე დაყრდნობით. თუ სასამართლო არაა დამოუკიდებელი, თქვენი საქმის გადაჭრას შესაძლოა ბევრი დრო დასჭირდეს, ან გადაწყვეტილება მიღებული იყოს უფრო გავლენიანი მხარის სასარგებლოდ. თუ მთავრობა გამოსცემს ისეთ ბრძანებას, რომელიც თქვენი რწმენით არაკანონიერია და არღვევს თქვენს უფლებებს, თქვენ შეგიძლიათ აღნიშნული ბრძანება გაასაჩივროთ სასამართლოში. თუ სასამართლო არაა დამოუკიდებელი, თქვენი საჩივარი არ იქნება სამართლიანად განხილული, ისე როგორც ის ამას იმსახურებს. დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სასამართლოს მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია პასუხი ვაგებინოთ იმ ადამიანებს, რომლებიც არღვევენ კანონს და უზრუნველყოთ, რომ კანონმდებლობა იცავს ყველა მოქალაქის უფლებას. ჩვენ ამ გზით ასევე შეგვიძლია გავაკონტროლოთ, რომ ხელისუფლების არც ერთი შტო არ გახდეს გადაჭარბებული ძალაუფლების მქონე და არ მოქმედებდეს კანონს მიღმა.